ქართული ძიუდოისტების ტრიუმფი რუსეთში გამარჯვებული სპორტსმენები სამშობლოში უკვე დაბრუნდნენ. საქართველოს ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის ფინალში რუსეთის ნაკრები ანგარიშით 3-2 დაამარცხა. გადამწყვეტი შეხვედრა 90 კილომეტრული კატეგორიაში ვარლამ ლიპარტელიანმა მოიგო და მეტოქე საკუთარ მოედანზე გაანადგურა. ლაშა მიქაძე გეამბობთ. ქართველ ძიუდოისტებს სამშობლოში ოვაციებით დახვდნენ. სპორტსმენები თბილისში გუნდური პირველობით ჩემპიონთა თასით და ოქროს მედლით დაბრუნდნენ. ევროპის ჩემპიონატის ფინალში პიტერ ზაიზენბახერის გუნდმა რუსეთის ნაკრები 3-2 დაამარცხა. გადამწყვეტი შეხვედრა 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში ვარლამ ლიპარტელიანმა მოიგო. ლიპარტელიანი კირილ ვოპროსოვს შეხვდა და ეფექტური იპონით საქართველოს გამარჯვება მოუტანა. ბიჭებმა ყველა მაქსიმუმი გააკეთეს იმისათვის, რომ ჩვენი წარმატება მოგვეპოვებინა. ფინალში ჰქონდა რუსეთის უძლიერეს ნაკრებთან შეხვედრა, სადაც წინვალე გამარჯვება მოვიპოვეთ. მართლა დიდი გამარჯვება იყო ეს ჩვენთვის, ყველა თითოეული ქართველისთვის და ყველას მოგესალმებით ამ დიდ გამარჯვებას. გუნდურ გამარჯვებამდე ვარლამ ლიპარტელიანი ინდივიდუალურ პირველობაშიც ევროპის ჩემპიონი გახდა. თბილისში დაბრუნებულმა ოქროს მედალოსანმა რუსეთში გამართული ჩემპიონატის სირთულეებზე და წარმატებაზე რადიო იმედის ეთერში ისაუბრა. საქართველოს ნაკრებმა ფინალში გასვლამდე და ევროპის ჩემპიონობამდე თურქეთს 5-0 მოუგო. ნახევარფინალში კი ფრანგები რუსების მსგავსად ანგარიშით 3-2 დაამარცხა. ჩელიაბინსკში ევროპის გუნდური პირველობა საქართველოს ჰიმნით დასრულდა. უმაღლესი ჩადარდა რუსეთში კარგად მოგიხსენებათ და დავით ძალიან გაგვიხარდა რომ გუნდური პირველი ადგილი დავიკავეთ. არის საჯებისმიერ რაღაც გონების გადასწრებები, მაგრამ აქ мотиваცია იყო ისეთი რუსების მხრიდან, მათ ატმოსფერო ჰქონდათ, რა თქმა უნდა, საკუთარ კედლებში გამოდიოდო, ძალიან მოტივირებულები იყვნენ, მაგრამ ჩვენი ბიჭების მომზადება და ასევე мотиваცია, ვფიქრობ, გადააჭარბა და შედეგიც ახლა. ლონდონის ოლიმპიურ თამაშებამდე რამდენიმე თვით ადრე ქართველი ძიუდოისტების გამარჯვებას სპეციალისტები განსაკუთრებულად მნიშვნელოვნად აფასებენ. საქართველოს ნაკრების მომზადების ხარისხი მთავარ სპორტულ მოვლენაზე წარმატების იმედს იძლევა. ჩვენ წინ გვაქვს ოლიმპიური თამაშები და ეს ევროპის ჩემპიონატი ძალიან დიდი გამოცდა იყო ჩვენი ნაკრებისთვის. თითქმის შეგვიძლია ვთქვათ, რომ გუნდი ჩამოყალიბდა, ბირთვი მზად არის იმისთვის, რომ ლონდონის ოლიმპიადაზე ძალიან დიდ შედეგზე იბრძოლოს. მნიშვნელოვანი იყო ეს ევროპის ჩემპიონატი, რადგანაც ოლიმპიადას ვიცით, რომ სულ მალე ტარდება. ერთ-ერთი სტიმული იქნება ბიჭებისთვის. მე და დიდი მადლობა ვუთხრა ვარლამ ლიპარტელიანს, რომელიც პირობა გააკეთა ფაქტიურად. ევროპის ჩემპიონატის გუნდურ შეჯიბრში კონტინენტის 8 გამორჩეული ნაკრები მონაწილეობდა. რუსი გულშემატკივრებით გადაჭედილი დარბაზის და სხვა ყველა სირთულის მიუხედავად ჩელიაბინსკში ტურნირი საქართველოს პირველობით დასრულდა.